როლანდ, ახალაია არის პიროვნება, რომელიც ერთგულად ემსახურება თავის ქვეყანას. მისი ოჯახი კი არის სიმბოლო იმ ცვლილებების, რაც ბოლო პერიოდში საქართველოში ხდება. ასე წარუდგინა სოფელ ნარაზენში, კრივის სკოლის ეზოში, შეკრებილებს დავით ბაქრაძემ დეპუტატობის კანდიდატი. მაშ ასე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ზურგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, სამეგრელო-ზემო ყოფილი საოლქო პროკურორი როლანდ ახალაია იქნება. პარლამენტის თავმჯდომარე ასევე აცხადებს, რომ ის დარწმუნებულია, რომ ყოფილი საოლქო პროკურორი ისევე ერთგულად იმავე წარმატებით განარწობს პარლამენტში თავისი რაიონის ამსახურს, როგორიც წარმატებითაც დღემდე საოლქო პროკურორის თანამდებობაზე მუშაობდა. თავის მხრივ დეპუტატობის კანდიდატმა განაცხადა, რომ ის ამაყიდა ბედნიერია, რომ იგი ამ ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად დაასახელეს. როლანდ ახალაია 2004 წლიდან დღემდე სამეგრელო-ზემო საოლქო პროკურორის თანამდებობაზე იმყოფებოდა. ახალაია დაიბადა 1950 წლის 1 აპრილს ხობის რაიონის სოფელ საჯიჯაუში, დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. 2005 წელს მიიღო სახელმწიფო ჯილდო-ღირსების ორდენი, 2009 წელს კი ეკლესიის უმაღლესი ჯილდო-წმინდა ჯიორგის ოქროს ორდენი. დეპუტატობის კანდიდატი შინაგან საქმეთა მინისტრ ბაჩუ ახალაიას და თავდაცვის მინისტრის მოადგილე დათა ახალაიას მამაა. ეს არის ჩვენი პირველი წარდგენა სამეგრელოში, ნაციონალური მოძრაობის პირველი კანდიდატის დასახელება სამეგრელოს რეგიონში, და ვიწყებთ აქედან და ვიწყებთ იმით, რომ მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ზუგდიდის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად ვასახელებ ბატონ როლანდ ახალაიას.